კერძო საკუთრება ხო არ არის გზა? ჩვენს უკან არის კერძო საკუთრება. ეს გზა არის კერძო საკუთრება? ჩვენს უკან რაც არის დაცული ტერიტორია. ანუ ეს გზაც არის კერძო საკუთრება. ჩვენს უკან რაც არის დაცული ტერიტორია. ქართული ოცნების ახალგაზრდული მოძრაობა ჩამოვედით ყვარელში მიხეილ სააკაშვილის სახლთან, რადგან მივმართოთ მას, რომ მოეშვას ღრუბელ-ღრუბელ ფრენას, დაეშვას დედამიწაზე და ჩამოვიდეს კახეთში, შეხვდეს დაზარალებულ მოსახლეობას და რეალური დახმარება გაუწიოს მათ. ძალიან დიდი ზარალი მიიღო კახეთმა, რაც მას თავს დაატყდა რამოდენიმე კვირის წინ. და რასაც აკეთებს დღეს ხელისუფლება, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ პიარი. ის 1000 და 1500 ლარი, რომელსაც ბეჯაშვილი არიგებს კახეთში, არის ზღვაში წვეთი იმასთან შედარებით, რაც გლეხებმა ზარალი ნახეს. ჩვენ ახალგაზრდული მოძრაობა მოვითხოვთ, რომ ხელისუფლება, რომელსაც ბიძინა ივანიშვილმა გადაურიცხა 80 მილიონი ლარი, მოახმაროს გლეხებს, მოახმაროს დაზარალებულ მოსახლეობას და დადგეს ხალხი სამსახურში. 6000, 7000, 8000 ლარი გამოიწერეს იმ ფულის ხარჯზე, რაც ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა გადარიცხა სახელმწიფო ბიუჯეტში. ამ თანხით გაბედა მიხეილ სააკაშვილმა და გაზარდა ნაციონალური მოძრაობის კოორდინატორები. ამ თანხით მიხეილ სააკაშვილი აპირებს ნაციონალური მოძრაობის წინასაარჩევნო პროპაგანდას და აქედან გამომდინარე ჩვენ, ქართული ოცნება, ახალგაზრდები ვპირდებით, რომ თითოეული თეთრი და თითოეული ლარი, რომელიც არის გამოყოფილი კახელ გლეხზე, ჩვენი მხრიდან იქნება მაქსიმალურად გაკონტროლებული. რატომ იღებთ შსს პრესცენტრი ხარ? აბა ვინ არის ციფრაზე არ მე გახლა ვარ ჟურნალისტი, თქვენ რატომ იღებთ? აქ რატომ ხართ საერთოდ? თუ შეიძლება რა, რატომ იღებ ის კითხვას რა კომენტარის გარეშე? შსს პრესცენტრი ხარ, აქ რატომ ხარ? მოვუწოდებთ, რომ თუ შეიძლება გამეცით პასუხი. მოვუწოდებთ, რომ ჩამოვიდეს, მიაქციოს ამ ხალხს ყურადღება და გაიწვიოს. კითხვაზე მიპასუხეთ. შსს პრესცენტრს ვეკითხები, კითხვაზე მიპასუხეთ. აქ რატომ ხართ? კითხვა მაქვს, დამოუკიდებელი ჟურნალისტი ვარ, შსს პრესცენტრი რატომ არის აქ? და რატომ იღებ საერთოდ? მე აქციის მონაწილე ვარ? თქვენ ხართ საჯარო მოსამსახურე და მე ლეგიტიმური კითხვა მაქვს, თქვენ რატომ იღებთ? მოდი მე გადამიღე. გააქვთ კითხვაზე პასუხი? თქვენ საიდან ხართ უკაცრავად? შინაგან საქმეთა საიდან ხართ თქვენ? ჟურნალისტი ხარ? და რატომ იღებთ? საიდან ხართ უკაცრავად? სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახური ვარო და რატომ იღებთ? პასუხი გაგვეცით. ჟურნალისტებს. ეზერაშვილის ვენახები მართლა კეზერაშვილის არის? კეზერაშვილი ითვისებს მართლა კახელების ვენახებს? ალისტრატოს აი თქვენ თანამშრომლებმა გადაეცით მიხეილ სააკაშვილს, რომ ეს უმსგავსობა, აი ეს თვალთვალი ახალგაზრდებზე რაც აქ ხდება, ეს უმსგავსობა ძალიან მალე დამთავრდება საქართველოში და ამისთვის ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ. საქართველოს მიხეილ სააკაშვილის გარეშე..